Kristin, demokrata by justici sumále sabčos mosamartlis mimar disciplinuri devnis dacebas tchoven sarpis asazrugam šebi punkti suprosis džemel katamadzi sarkmes romelic kudis tanevšonleba oritas chucel skrtamis agabis pardze dakaves. Robert Spati mehta uplebebis dacis komisis tamždumare Tamas Bakuradze jambobs amadamianis dasakavibla darena erim tkicebuleba arar sebob daratgan gamudzebis mer sasamartlošic ardgenili video masala damontažebuli iqo. Amis miuhedavad džemel katamadze patimrobaši datoves tumca 7 tvis šemdeg Xelvačauris რაიონულ მასასამართლომას ხუთწლიანი პირობითი სასჯელი მიუსაჯა და სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა. ეს განაჩენი პროკურატურამ ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრა, რის შემდეგაც ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ ჯემალ ქათამაძეს პირობითი მსჯავრი 4 წლით და 5 თვით თავისუფლების აღკვეთით შეუცვალა. თამაზ ბაკურაძე აცხადებს, რომ სასამართლომ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, რის გამოც იუსტიციის საბჭო მოსამართლის საკითხით უნდა დაინტერესდეს. სასამართლო გამოძიების დროს აშკარად ჩანს, რომ იქნა დარღვეული საპროცესო მოქმედებები სასამართლოს მხრიდან. ეს ეხება ტექნიკურად აი ვიდეო ჩანაწერს, რომელიც იქნა წარმოდგენილი გამოძიების მხრიდან როგორც მტკიცებულება. აშკარად ჩანდა, რომ ის იყო დამონტაჟებული და არაობიექტური. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა მიმართავს იუსტიციის საბჭოს თხოვნით დადგეს მოსამართლე დურმიშხან ჟორჟორლიანის მიმართ დისციპლინარული დევნის საკითხი.